მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ახალგაზრდულ შოუს, მე ეკა გვარამაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი საქველმოქმედო ორგანიზაციის ერთად შევძლებთ დამფუძნებელი ბიძინა ბიბი გოგოლაძეა. ბიბი უკვე 3 წელზე მეტია, რაც ამ საქმიანობითაა დაკავებული. მოგესალმებით ბიბი, დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე, გაგვეცანით და მოგუკავით თქვენ შესახებ. უბრალოდ ყოველთვის მადლობა რომ მომიწვიეთ, ძალიან საინტერესოა, ძალიან ხშირად ვუყურებს თქვენს მიერ გაკეთებულ სიუჟეტებს და ძალიან მომწონს რომ ქალაქში არის ასეთი გადაცემა, სადაც შეგვიძლია გავეცნოთ თითოეულ ადამიანს, მის საქმიანობას და ძალიან საინტერესოა, ასე რომ მადლობა თქვენ ამისათვის. მე ვარ რიგითი მოქალაქე ჩემი ქვეყნის, ჩემი ქალაქის, რომელიც უგზო-უკვლოდ არის შეყვარებული როგორც ქვეყანაზე, ისე თავის ქალაქზე და უბრალოდ ცდილობს თავისი ყოველდღიურობით საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმე გააკეთოს. მოგვიყავით თქვენ საქმიანობაზე. ჩემი ძირითადი საქმიანობა, რომელსაც ვახორციელებ ქალაქში, ეს არის საქველმოქმედო ორგანიზაციის ხელმძღვანელობა, რომელიც ორგანიზაციად ეხმარება მრავალშვილიან სოციალურად დაუცველ ოჯახებს. მოგვიყავით ფონდის საქმიანობის შესახებ უფრო მეტი. ჩვენი ორგანიზაცია ერთად შევძლებთ შექმნა 3 წლის წინ, როგორც უკვე აღნიშნეთ. ახორციელებს საკმაოდ მასშტაბურ საქველმოქმედო აქციებს. წელიწადში რამოდენიმე ჯერ აქვს მასშტაბური საქველმოქმედო აქციები, სადაც ვეხმარებით 50-დან 100 ოჯახამდე თითო აქციას. ეს არის გაწერილი კონკრეტულ დროში, რომელიც დროის განმავლობაში ჩვენ ფარავთ ახალციხის, ადიგენის და ასპინძის მუნიციპალიტეტებში მცხოვრებ სოციალურად დაუცველ ოჯახებს. რაც თავარია ფონდმა აღარჩია მიმართულება, ეს არის მრავალშვილიანი ოჯახები, რადგან ვთვლით, რომ ახალგაზრდები, ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავალი, ეს არის ჩვენი მომავალი და აუცილებელია მათ განსაკუთრებული დრო და ყურადღება დაუთმოთ. ფონდს აქვს განსაზღვრული თავის პრიორიტეტები. ეს პრიორიტეტები არის დაყოფილი სხვადასხვა ჯგუფებში, რომელიც არის შედგენილი გვაქვს ეს. შემდეგ მიდის ფონდის კრება, სადაც მოვიწევთ ხოლმე ჩვენი ქალაქის მცხოვრებლებს, იმ ადამიანებს, ვისაც სურთ რომ დაეხმარონ და მათთან ერთად გავდივართ თითოეულ ნაბიჯს. ანუ ფონდი თვითონ დამოუკიდებლად, როგორც დირექტორი ჩემი სახით, არ წყვეტს ამ ყველაფერს, არამედ ვეკითხები აზრს ჩვენ თანამოქალაქეებს, აგრეთვე ჩვენი ფონდის წევრებს და აქედან გამომდინარე ჩვენ წყვეტავთ ვის, როგორ და რანაირად უნდა დაвихმაროთ, იქიდან გამომდინარე თუ ვის რა საჭიროება აქვს და რის საჭიროება აქვს. რაც უნდა აღვნიშნო, ეს არის შემოწირულობები. შემოწირულობებით ფონდს არ ყავს დამფინანსებელი, ეს არის მთლიანად საზოგადოებრივი ჩართულობიდან გამომდინარე შემოწირულობები, როდესაც თითოეული ადამიანი გამოთქვამს სურვილს და გვაძლევს კონკრეტულად თანხას, ეს არის ფინანსები და აგრეთვე ან ტანისამოს, ან სურსაც, რომელსაც გვაწვდის და ამის მიხედვით ჩვენ წინასწარ ჩვენს Facebook გვერდზე ვაანონსებთ საქველმოქმედო აქციას და შემდეგ უკვე მოსახლეობა ერთვება ამ ყველაფერში. რა სირთულეებთან იყო დაკავშირებული საქველმოქმედო ორგანიზაციის შექმნა და მისი მართვა ამ ხნის განმავლობაში? ის რა, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ, რომ უშუალოდ საქველმოქმედო ორგანიზაცია, რეგიონში აქტიური საქველმოქმედო ორგანიზაცია არ არსებობდა, როდესაც ჩვენ ქმნიდით. მაშასადამე მე ვიყავით ის პირველები, რომლებსაც სურდა აწმყოში გაგვეხორციელებინა კონკრეტული აქციები დავხმარებოდით ოჯახებს. ყველაზე დიდი სირთულე რაც არის, ესა საზოგადოებაში ნდობის მოპოვება. იმიტომ რომ თითოეული ადამიანი უყურებდა ჩვენს წამოწყებას სკეპტიკურად. აჯეროდათ, იმიტომ რომ უამრავმა ადამიანმა დაიწყო მოინდომა ამის გაკეთება, მაგრამ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე და სხვადასხვა პრობლემებიდან გამომდინარე, რომელიც თითოეულ ჩვენთანგანს გვექნება ჩვენ ყოველდღიურობაში, ვერ ახერხებდნენ გაგრძელებას. კი ბატონო, ერთჯერადი საქველმოქმედოვე აქციები იყო, მაგრამ მრავალჯერადად რომელიმე ორგანიზაციას აეღო ეს და დაეწყო საზოგადოებასთან ერთად ამ კარგი საქმის კეთება. ასეთი პრეცედენტი ყოველ შემთხვევაში ხლო ეს წარსულში ჩვენ არ გვქონია. ამიტომ ყველაზე დიდი სირთულე მე შემიძლია დავასახელო, რომ ეს იყო საზოგადოებაში ნდობის მოპოვება, რომელსაც 3 წელი მოახმარე. ეს არის გამჭვირვალობა, რომელზეც ფონდია დამყარებული, თითოეული დეტალი, თითოეული გადარიცხვა, თითოეული დახმარება, თითოეული ლარი, რომელიც ადმინის ნებისმიერ მოქალაქეს თხოვნიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამ ინფორმაციას ერთად დავწერთავთ ხოლმე ჩვენ Facebook-ზე და სოციალურ ქსელში არ დავთ, მაგრამ თითოეულ მოქალაქეს, რომელსაც დაინტერესდება საწავი და მისი ფინანსები, რა მოხდა ამ ფინანსებში, ეს აბსოლუტურად ყველაფერზე გვაქვს ჩვენ პასუხი. იმიტომ რომ ყველაფერი ხდება გადარიცხვით, არანაირად არ ვიღებ ჩვენ ხელზე ფულს. ყველას ვთხოვთ რომ ჩარიცხონ პირდაპირ ორგანიზაციის ანგარიშზე თანხა, რომელიდან შემდეგ გადარიცხვის შემდეგ მივდივართ პირდაპირ ვეხმარებით ამ ოჯახებს. და ფაქტიურად მოსახლეობა ჩვენ დიდი ნდობაც დავიმსახურეთ, რადგან მათ დაინახეს რომ სრულად უსასყიდლოდ ყველა წევრი აბსოლუტურად უსასყიდლოდ აკეთებს იმ საქმეს, რომელიც საქმეცაც უკვე 3 წელია ვუძღვებით და არც ერთხელ არ დაგუზარებია, არც ერთხელ არ გვითაკილია, არც ერთხელ არ
გვითქვამს უარი კარგი საქმის გაკეთებაზე, სიკეთეზე და იმაზე, რაც დღესდღეობით ჩვენ საზოგადოებას ჭირდება. პანდემიის დროსაც გავაგრძელეთ ჩვენ ჩვეულებრივად მუშაობა, ვეხმარებოდით სოციალურად დაუცველ ოჯახებს, კრიბავდით ტანისამოს, სურსაც და მინდა აღვნიშნო, რომ როგორც არასდროს ამ სამ წლის განმავლობაში განსაკუთრებულად გაერთიანდა მოსახლეობა, იმიტომ რომ იგრძნო, რომ თითოეული ადამიანი შეიძლება უკმაყოფილების გარეშე დარჩენილიყო და ასე რომ არ შეგვიწყვეტავს ეკა, ვაგრძელებდით და არ გვეშინოდა ჩვენი პანდემიის და იმ გაურკვევლობის, რომელიც ქვეყანაში ხდებოდა. რა პრობლემებს აწყდებით ოჯახებთან მიმართებაში? სოციალურ დაუცველ ოჯახებთან ძალიან ბევრ პრობლემას აწყდებით. ერთ-ერთი პირველი პრობლემა ეს არის, ოჯახის არცერთი წევრი თითქმის არ მუშაობს ხოლმე ხშირად. და ეს არის სოციალური სისტემის ბრალი, სოციალური სამსახურის სისტემის ბრალი, რადგან სოციალური სამსახური მათ შეუჩერებს დახმარებას, როდესაც ისინი აიღებენ ხელფას და ოფიციალურად დაერიცხებათ ეს ხელფასი. ეს არის ძალიან ცუდი, რაზეც უკვე უამრავჯერ ვისაუბრე სხვადასხვა გადაცემებში, სხვადასხვა ტელევიზიებთან, უამრავგან წამოუჭერი ეს საკითხი უამრავ ადგილზე, სადაც ვიყავ მისული თანამდებობის პირებთან, საზოგადო მოღვაწეებთან და ასე შემდეგ, სადაც კი შემეძლო ყველას მივაწვდინე, რომ აუცილებლად საჭიროა სოციალური სამსახურის ზუსტად ეს საკითხი, რომ გადაიხედოს, რადგან სოციალურად დაუცველ ოჯახებს იქიდან გამომდინარე, რომ ისინი აიღებენ ხელფას და დასაქმდებიან, არ უნდა ჩამოერთვათ სოციალური სტატუსი და არ უნდა გახდეს ეს დახმარების შეჩერების მიზნი, რადგან ჩვენ გვაქვს უამრავ ქვეყანაში, ჩვენ ევროპიდან შეგვიძლია ძალიან კარგად მაგალითი ავიღოთ იმის, რომ სოციალურად დაუცველ ოჯახები, რომლებიც იწყებენ მუშაობას, პირიქით მათ წახალისების მიზნით ეზრდებათ სოციალური დახმარებები, ამ პირამიდალური სისტემა, როდესაც უფრო დიდი დახმარებები გაიცემა მათზე, ასწავლიან ბიზნესის კეთება, სხვადასხვა საქმიანობის პროფესიებში ასწავლიან ამ ოჯახებს და დროთა განმავლობაში შემდეგ ეხსნებათ ეს დახმარება, მაგრამ მაშინ, როდესაც მათ უკვე გამოუმუშავდებათ ის უნარჩვევები, გამოუმუშავდებათ ექნებათ ის განათლება, რომელიც განათლებითაც ისინი შეძლებენ მართონ საკუთარი შემოსავლები. რადგან დღესდღეობით ვაწყდებით ამ პრობლემას, სადღაც ხშირად არის ხოლმე 1000 ლარამდე დახმარებას ღებულობს ოჯახი, რომელ ოჯახის რეალურად ერთ კვირაში 1000 ლარი აღარ აქვს, იმიტომ რომ არიციან ფინანსები როგორ უნდა განაწილონ. ვერაფერს ვერ ვიტყვი სოციალური სამსახურის მუშაკებზე, ცუც, იმიტომ რომ ნამდვილად თითოეულ მათგანს უმრავლესობას ვიცნობ ძალიან კარგად, ვიცი რამდენად მძიმე შრომას გადიან, რომ ხშირად ღამეები არ აქვთ ამ ოჯახებზე დარჩი და დამიჯეროთ, რომ არა ეს მუშაკები ნამდვილად დღესდღეობით ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაში ვიქნებოდით, რადგან თითოეული ოჯახი, რომელსაც დღეს აქვს ფსიქოლოგიური პრობლემა, რომლებიც არ არიან საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, რომლებიც თავადაც არ თვლიან თავს საზოგადოების სრულფასოვან წევრებად, ისინი უფრო მეტად გაუჭირდება და მათ შვილებს საზოგადოებაში ინტეგრაცია, ვიდრე თითოეულ სხვა მოქალაქეს ქვეყნის. ამიტომ განსაკუთრებული დრო უნდა დაუთმოთ ორი საკითხი, რომელიც არის, ეს არის ხელფასების საკითხი, რომ თუ აიღებს ხელფას და დასაქმდება, არ უნდა ჩამერთონ, მეორე სოციალური მუშაკების რაოდენობა უნდა გაიზარდოს აუცილებლად ქვეყანაში. და მესამე საკითხი, რომ სოციალური მუშაკებს ჩამოართვეს ძალიან ბევრი უფლება, ფაქტიურად შეზღუდული აქვთ მათ უამრავი უფლება. და ამ უფლებებზე მუშაობაც უნდა დაიწყოს. ფაქტიურად პრობლემა, რომელიც არსებობს დღეს ოჯახებში, მე ვიტყოდი, რომ ეს არის არა საზოგადოების პრობლემა, არამედ სოციალური სამსახურის, რომელმაც უფრო მეტად უნდა გაძლიერდეს სოციალური სამსახური, რომ ეს ოჯახები 10 და 15 წლის შემდეგ სოციალური სამსახურის დახმარებას აღარ საჭიროებდნენ. ფაქტიურად მიგვაჩნია, რომ სოციალური სამსახურის დახმარება როლი უფრო ნაკლები უნდა იყოს ოჯახებთან მიმართებაში, რადგან მათ დამოუკიდებლად შეძლონ ცხოვრება, განვითარება, მაგრამ თუ დღესდღეობით სოციალური სამსახური უფრო ძლიერი არ იყო და უფრო მეტად არ ჩაერთვება საქმიანობას, ჩვენ რამდენი დასმელიც არ უნდა შევკრიბოთ ეკა, რამდენი საჭველიც არ უნდა შევკრიბოთ, სურსათი რამდენიც არ უნდა ავაგროვოთ და რამდენჯერაც არ უნდა მივიდეთ ოჯახთან, თუ მათ არ გამოუმუშავდათ ის უნარჩვევები, რომ აუცილებლად უნდა იყვნენ დამოუკიდებლები და სხვის ხელიდან არ უნდა ჭამონ, თუ მათ არ გამოუმუშავდათ ის უნარჩვევები, რომ არ უნდა იყურებოდნენ სხვისკენ, თუ როდის რას მიუტანს, რას გააკეთებს და თითოეული თავისი მოქმედება არ მიხვდება, რომ არის თავისივე საზიანოდ და განათლებას არ მიექცევა ამ ოჯახების ყურადღება, მაშასადამე ჩვენ ხვალდაზეკ 10 ჯერ მეტ ოჯახს მივიღებთ სოციალურად დაუცველს, ვიდრე ყავს დღეს საქართველოში. მე ვახსენე, რომ ახალგაზრდებზე გვაქვს აღებული ძირითადი მიმართულება და რატომ ახალგაზრდები, მოდი ამ თემას განვაფცობ. ახალგაზრდები, ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავალი და ხშირად, როდესაც შევდივართ ოჯახში და გავიხსენებთ მე ერთ ძალიან კარგ მაგალითს, შევდივართ ერთ-ერთ ოჯახში, საკმაოდ ცუდი ინფრასტრუქტურა ამ ოჯახში, არ წყალი არ არის შიგნით, პირდაპირ ვიტყვი,
სოციალურ მუშაკთან ერთად ვიყავით მისულები, თუ სწორედ მახსოვს და ოთახში შესვლისას მეცმის ინგლისური სრულ ფასოვანი ინგლისურად საუბარი. Და რო შევედი, მე ჩემს Facebook გვერდზე დავწერე მარიამზე. დამხვდა 14 წლის მარიამი, რომელიც საზღვარგარეთ ტელეფონის საშუალებით ესაუბრებოდა თავის თანატოლ მეგობარ გოგონას სრულ ფასოვანი ინგლისურით მე ვიტყვი. საკმაოდ მაღალ დონეზე ეს ადამიანი. ეს იყო განსუფრება ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, ჩემთან ერთად ვინც იყო აბსოლუტურად ყველასთვის, რომ რატომღაც მოულოდნელი იყო. მოულოდნელი იყო, რომ იმ პირობებში, რა პირობებში ეს ბავშვი ცხოვრობს, იმ პირობებში, რა პირობებში იზრდება, რომ ოჯახს არ აქვს საშუალება ამ ბავშვს დაეხმაროს, ბოლომდე მხარში დაუდგეს, რადგან ისინი საშოვარზე არიან, ხშირად გასულები ფიზიკურად ჩრომობენ და ამ ბავშვსაც უწევს ფიზიკურად ჩრომა, ეს ბავშვი არის უგზო-უკლოდ ნიჭიერი ბავშვი, რომელსაც ელემენტარული ჩვენი ყურადღება და ამ ადამიანისგან, ამ ბავშვისგან დამიჯერეთ, ეს ადამიანი ჩამოყალიბდება სწორედ იმ პიროვნებად, რომელი პიროვნება ჩვენ ქვეყანას ჭირდება და ჩვენ საზოგადოებას და უამრავ კარგ საქმეს გააკეთებს და ჩვენზე 10 ჯერ და მეტჯერ კარგ საქმეს გააკეთებს და ბევრ საქმეს გააკეთებს თავის ქვეყნისთვის, ვიდრე ვაკეთებ ჩვენ. სწორედაც რომ ახალგაზრდები ჩვენი ქვეყნის მომავალი და სოციალურმა სამსახურმა და ჩვენც უნდა მივაქციოთ ყურადღება ახალგაზრდების განვითარებას, ახალგაზრდების წინსვლაზე და მათთვის სრულფასოვანი განათლების მიღებაზე, დაუბრკოლებელი განათლების მიღებაზე, იმიტომ რომ ხშირად ვაწყდებით ისეთ მომენტებს, სახელმწიფო ზრუნავს, ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ არ ზრუნავს, რომ ბავშვი მიდის ოჯახთან ერთად მიწის დასამუშავებლად და არ მიდის სკოლაში. რადგან ოჯახს არ აქვს საშუალება იმის, ჭირდებათ დახმარება პატარის, ან ახალგაზრდის, არასრულ წლოვნის, რომელიც მათთან ერთად მიდის, მათთან ერთად ჩრომობს და კარგავს დროს უბრალოდ, იგიდან დაღლილ მოდის, ვეღარ მიცადინეობს და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანია რომ სოციალური სამსახური გაძლიერდეს, გაძლიერდეს იმდენად რომ შობლები ფსიქოლოგიურად მოამზადოთ იმისთვის რომ თავიანთ შვილებს სწავლას უფრო მეტი დრო უნდა დაუთმონ ვიდრე მიწაზე მუშაობას, არ უნდა წაიყვანონ სკოლის პერიოდში მიწაზე, არამედ შეუძლიათ მერეც დაასაქმონ, მერეც დაეხმაროთ მათ შვილი ამ სხვადასხვა ყოველდღიური ყოფით საქმიანობებში. და აუცილებელია რომ სოციალურ სამსახურ კიდე გამომერო გაძლიერდეს. გაძლიერდეს იმ დონემდე რომ ჩვენი საზოგადოების ჩართულობა აღარ იყოს იმდენად საჭირო, რადგან დღეს ვთვლი რომ ორგანიზაცია რასაც ჩვენ ვაკეთებთ, უფრო უნდა გავძლიერდეთ, უფრო მეტი ძალა უნდა მოვიკრიბოთ, რადგან ქვეყანას ჭირდება, ამ ოჯახებს ჭირდება ჩვენი დახმარება. ფონდის მომავალზე რომ გვესაუბროთ. ფონდს აქვს უამრავი გეგმა. ძალიან ბევრი გეგმა არსებობს ფონდის. ფონდს აქვს უპირველეს ყოვლის განათლებასთან დაკავშირებული საკმაოდ დიდი პროგრამა, რომელიც პროგრამის დაწერაც ახლა მიმდინარეობს და უახლოეს პერიოდში რა წამსაც გამოგვიჩდება სახსრების მოძიებაზე ვართ ახლა, პროექტის განხორციელებაზე, პროექტის დაწერაზე უფრო სწორად, თითქმის დასრულებული გვაქვს პროექტი და შემდეგი ეტაპები არის სახსრების მოძიება და სახსრების მოძიების შემდეგ ეს არის განხორციელება, რა თქმა უნდა. მოდით მე არ ვიტყვი რა გეგმებია უშუალოდ გეგმებზე, რადგან ჯერ გავაკეთებთ და უშუალოდ როდესაც გაკეთდება ეს ყველაფერი, შემდეგ ვიტყვით ამ ყველაფრის შესახებ, რადგან არც თავიდან დაგვიანონსებია ფონდის შექმნა, არამედ როცა შეიქმნა ფონდი, სწორედ მაშინ დავიწყეთ ამ ფონდის შესახებ საუბარი. საგანმანათლებლო პროგრამები გვაქვს ჩვენ, წახალისების პროგრამები, აგრეთვე ახალგაზრდებთან დახმარების მხრივ, რომ მათ დაეხმაროთ დაუკოლებლად მიიღონ განათლება. და ეს არის საკმაოდ სახალისო, კარგი და დარწმუნებული ან მოსახლეობა აკვება მთლიანად და ჩემი ქალაქი უპირველეს ყოვლის ჩემი ახალციხე ჩვენ გვერდით იქნება, დაგვიდგება მხარში და ჩვენ გავახორციელებ საქართველოში ჯერჯერობით ერთ-ერთ ისეთ პროექტს, რომელიც არ განხორციელებულა და დარწმუნებული ვარ შემდეგ სხვა რეგიონებიც ჩვენგან ისწავლიან, გააკეთებენ და საქართველოს გვექნება ერთ-ერთი ყველაზე კარგი და ლამაზი პროექტი, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდებს, არა მარტო სოციალურად დაუცველებს, მიიღონ განათლება. თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი პრიორიტეტი არის ახალგაზრდობა. მაინტერესებს, რა მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდების ჩართულობას სოციალურ პროექტებში? მე ვიტყოდი, რომ ახალგაზრდების ჩართულობა სწორედ ახალგაზრდებს აქვს ყველაზე დიდი როლი ზოგადად, არა მარტო ორგანიზაციაში ჩვენსაში, არამედ საქართველოშიც.
არა მარტო საქართველოსში, არამედ მთელ მსოფლიოში. ახალგაზრდები არიან ეს ის ძალა, რომელიც ძალასაც რეალურად შეუძლია შეცვალოს ის, რაც არ მოგწონს ჩვენ. დაანგრიოს ის სტერეოტიპები, რომელიც სტერეოტიპებიც გვაქვს ჩვენ, გადალახონ ის დაბრკოლებები, რომლებიც ვერ გადალახეთ, ან ვერ გადავლახავთ ჩვენ და ამიტომ ჩვენთვის მთავარია, რომ ახალგაზრდებს მიექცეს ძალიან დიდი ყურადღება. მე ძალიან მოხარული ვარო თითოეული ახალგაზრდა, რაც პოსტს დავწერთ ხოლმე Facebook-ზე, რომ რაღაც დახმარება გჭირდება და რამოდენიმე წუთში ათეულობით ახალგაზრდა მზად არის, რომ ხარში დაგვიდგეს, დაგვეხმაროს და როგორც თქვი, ფონდის მომავალ გეგმებთან დაკავშირებით, ის მომავალ გეგმებიც ახალგაზრდებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ახალგაზრდების გარეშე არაფერი არ გაკეთდება აბსოლუტურად. ახალგაზრდები არიან რეალურად დღეს ის ძალა, რომელსაც შეუძლია შეცვალონ არამარტო საქართველოს, ან არამარტო რომელიმე კონკრეტული ადამიანის ოჯახი, არამედ შეცვალო მთლიანად მსოფლიოში მიმდინარე ის მძიმე მოვლენები, რომლებიც გვაქვს და უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ჩვენ სამშობლოში უკეთესად წარმართონ, ისწავლონ, მეტად უფრო თანაგზნობა გამოიჩინონ, მეტად უფრო მიაქციონ განათლებას, ყურადღება, მეტად უფრო მიაქციონ ყურადღება ყოველდღიურ საკითხებს, რომელიც უდგათ და იმ ყოველდღიური პრობლემების გადაჭრას და უპირველეს ყოვლის, როგორც ფონდის საქმიანობაზე ვისაუბრეთ, ჩვენ დავეხმარებით ახალგაზრდებს თავის ყოველდღიური პრობლემების გადაჭრაში, მოგვარებაში, მომავალ ცხოვრების დაგეგმაში და მათი ოცნებების და სურვილების აღდენაში. ამიტომ ახალგაზრდების როლი იქნება ძალიან დიდი ორგანიზაციის საქმეში, რადგან თავის თანატოლებთან აუცილებლად იჯდებიან ისევ თავის თანატოლები, გავაცნობთ ერთმანეთს, შედგება მათი ურთიერთობები, გაიცნობთ ერთმანეთს, გაუზიარებენ თავიანთ ცოდნას, თავიანთ ინტერესებს, თავიანთ მისწრაფებებს, გამართავთ ინტელექტუალურ საღამოებს, სადაც აუცილებლად შეიძლებათ ახალგაზრდა დაჯდნენ ისაუბრონ სხვადასხვა თემებთან დაკავშირებულ და აქ იქნებიან მოწვეული სოციალურად დაუცველი ის ოჯახები და იმ ოჯახის წარმომადგენლები და ის პატარები, რომლებიც მოისმენენ და მეტად უფრო ინტეგრირდებიან საზოგადოებაში. თქვენი აზრით, რა პრობლემები აქვთ რეგიონში მცხოვრებ ახალგაზრდებს? უამრავი პრობლემა არსებობს დღესდღეობით, არამარტო ჩვენს რეგიონში, არამედ სრულიად საქართველოშიც ახალგაზრდებთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს არის, რომ ახალგაზრდები მოწყვეტილები არიან რეალობას. ისინი ზიან თავის სმარტფონებში, კომპიუტერებში ატარებენ თავის დღის ძალიან დიდ ნაწილს, კარგავენ დროს, ასე ვიტყვი, იმ ძვირფას დროს, რომელი დროის დაკარგვაც არც ერთი წუთის არ შეიძლება, რადგან დღესდღეობით დრო მეტად აჩქარებულია, ტექნოლოგიები მეტად განვითარებულია და ამ ტემპს რომ დაეწიონ ახალგაზრდები, აუცილებლად ჭირდებათ დროის ჭკვიანურად გამოყენება, თავის დროით უფრო მეტად პროდუქტიულად გამოყენება თავისი დღის და უფრო მეტად განვითარება. მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ მთელი მსოფლიოში შეინიშნება ეს ტენდენცია, რომ ახალგაზრდები მოწყვეტილები არიან რეალობას. როგორც აღნიშნეთ, თავის სმარტფონებში, კომპიუტერებში, ტელეფონებში ატარებენ უამრავ დროს და ამიტომ მიაჩნიათ, რომ სხვაგან ცხოვრება, როგორც ეს ვარსკვლავები ცხოვრობენ, სხვადასხვა პოპულარული ადამიანები, ისინიც ასე კარგად იცხოვრებენ, თუ დატოვებენ ქვეყანას, თუ დატოვებენ ქალაქს და ამ უკეთესი მომავლის ძიებაში მიდიან იმ ქვეყნებში, იმ ადგილებში, რომელსაც საერთოდ არ იცნობენ და ეუფლებიან, ცდილობენ და ეუფლონ დასაქმნენ იმ პროფესიებზე, რომელიც ცხოვრებაში შეხება არ ქონიათ. აქედან გამომდინარე, ვერც ვერავინ ვერაფერს ვერ ახცევს ხოლმე ხშირად, მაქსიმუმ რამდენიმე $1000 კაპიტალს აგროვებენ, ან ქვეყანაში ბრუნდებიან, ან ფლანგავენ, ან ისე არ მიდის ყველაფერი, როგორც უნდა მიდიოდეს. მე მოუწოდებ ჩვენ ახალგაზრდებს, რომ მეტი დრო დაუთმონ საკუთარ თავის განვითარებას, ნაკლები დრო დაუთმონ დროის ფუჭკარგვას, მეტი იკითხონ, მეტი უყურონ საგანმანათლებლო პროგრამებს, უსმინონ მეტი ცნობილ ადამიანებს, თუ როგორ მიაღწიეს წარმატებას, მეტი ბიოგრაფია შეისწავლონ, მეტი სამოტივაციო ლექციებს დაესწრონ, მეტად ჩაერთონ სოციალურ აქტივობებში და დამიჯერეთ, როდესაც ამ ყველაფერს გააკეთებენ, აღმოაჩენენ საკუთარ თავს, დასახამენ მიზნებს, რომელი მიზნისკენაც დაიწყებენ აუცილებლად სწრაფვას და აქედან გამომდინარე მათ აღარ ექნებათ იმაზე პრეტენზია, რომ აუცილებლად უნდა დატოვონ ქვეყანაში, რადგან მიხვდებიან ქვეყანა, რომელ ქვეყანაში ცხოვრობენ, არსებობს რეალურად ის დიდი რესურსები, არსებობს ის გზა, რომელი გზითაც შეიძლება უამრავ წარმატებას მიაღწიოს შენივე ქვეყანაში. შენივე ქვეყანაში გახდე ის ადამიანი, ვინც მთელი ცხოვრება, არ ვიცი, გინდო და ყოფილიყავი, გონდა მიზანი, რომ გამხდარიყავი, ან გაგეკეთებინა ის საქმიანობა, რომელი საქმიანობაც გინდო და რომ გეკეთებინა. სამწუხაროდ, დღევანდელი რეალობაში ახალგაზრდები მივაჩვიეთ, რომ ფულია მთავარი და საზოგადოებას გადაერთო იმაზე, რომ ფულია მთავარი, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ მთავარი არის მიზანი და მიზანი, რომელსაც, რა თქმა უნდა, მოაქვს შემდეგ შემოსავლები ახალგაზრდებისთვის და თითოეული ადამიანისთვის. ამიტომ დღესდღეობით ალბათ ახალგაზრდების ძირითადი პრობლემა არის ჩამოუყალიბებლობა, რომ არ იციან რა უნდა გააკეთონ. ვიკითხოთ, ნახოთ, თითოეული სტუდენტი, კურსდამთავრებული, რომელიც სკოლას ამთავრებს უკაცრავად, უბრალოდ კითხოთ,
სადაბარებენ და შემდეგ ვკითხოთ რატომ ჩააბარეს აქ. უმრავლესობა აბარებს სრულიად უბრალოდ, იმიტომ რომ ეს არის ოჯახის მოთხოვნა ან საზოგადოების დღევანდელი ნორმები, რის მიხედვითაც ბაკალავრის, მაგისტრის დიპლომი აუცილებლად უნდა ჰქონდეთ, თუ სურთ რომ რაღაცას მიაღწიონ. ამ დროს რეალურად პროფესიული განათლება ბევრად მეჩვება, ბევრად მეც აკეთებს და დღესდღეობით ბევრად მეტი ადამიანი იწყებს ნელ-ნელა სწავლას პროფესიულ საგანმანათლებლო ცენტრებში და ნელ-ნელა ეს პრობლემაც აღმოიფხვრება, მაგრამ კარგი იქნება, თუ მთავრობა ჩაერთვება, მეტად სამოტივაციო ლექციებს ჩაატარებს, შეხვედრებს გამართავს ახალგაზრდებთან, რადგან ახალგაზრდებს აკლიათ მოტივაცია. ახალგაზრდებს აკლიათ მოტივაცია, მოტივაცია აქვთ ფულისთვის, რომ იცხოვრონ კარგად და არ აქვთ მოტივაცია იმისთვის, რომ უბრალოდ იცხოვრონ ისე, რომ სიამოვნებდეთ ყოველ თავისი დღე. თქვენ ახსენეთ მიგრაცია ქვეყნიდან, თუ შეიძლება მეტი გვესაუბრეთ რეგიონიდან მიგრაციაზეც. რეგიონიდან მიგრაცია, ეს არის განვითარებადი ქვეყნების აბსოლუტურად ჩვეული ნორმა, იმიტომ რომ განვითარებად ქვეყანაში აბსოლუტურად ჩვეულებრივია, როდესაც რეგიონებიდან დედაქალაქებისკენ და მეგაპოლისებისკენ მიიწევს მოსახლეობა და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, განვითარებულ ქვეყნებში პირიქით ხდება ყოველთვის მეგაპოლისებიდან რეგიონებისკენ. ეს ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ის არის, რომ ჩვენ განვითარებადი ქვეყანა ვართ ისევ, რეგიონები არ აქვს გაძლიერებული, არა რეგიონები იმდენად ძლიერად და ახალგაზრდებს, რომელსაც აქვთ უკვე მაღალი მოტივაცია, სურთ რაღაც მიაღწიონ და როგორც კი უკეთესი მომავლის ძიებაში, ტოვებენ რეგიონს, გადადიან სხვა რეგიონში საცხოვრებლად ან დედაქალაქში, რომელიც ერთ დიდ სრულიად უცნობ თავკომბალად იქცა და რეალურად ჩადიან ახალგაზრდები იქ უკეთესი მომავლის ძიებაში, როდესაც შეუძლიათ აქ რეგიონში ახალციხეში უბრალოდ მეტად კარგად იცხოვრონ, რადგან თავისუფლად შემიძლია თქვა, ერთ-ერთი მდიდარი რეგიონი გვაქვს ჩვენ მთელ საქართველოში, არამარტო წიაღისეულით, არამარტო გარემო პირობებიდან გამომდინარე, არამედ იქიდან, რომ გარემოდან გამომდინარე, არამედ იქიდან, რომ ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი რეგიონია ფინანსურადაც და ეკონომიკურადაც ჩვენი რეგიონი. ფაქტიურად ახალციხეში მეც, როდესაც ვიყავი ახალგაზრდა, ბევრად უფრო ახალგაზრდა ვიტყვი, 19-20 წლის ასაკში უბრალოდ გავხსენ ყვავილების მაღაზია, რომელიც ყვავილების მაღაზიითაც დავიწყე და არ მინდოდა გავქცეულიყავი მეც ჩემი ქალაქიდან, დავაგროვე აქ საკმაოდ დიდი გამოცდილება, მივიღე საკმაოდ დიდი გამოცდილება, ვცადე, გავითვალე სწორედ მარკეტინგი, შევისწავლე ბიზნეს ნაბიჯებიც, გადავდგი სწორი ნაბიჯები, ზოგი შეცდომით, იმ შეცდომებზე ვისწავლე, განვითარდი, საკუთარი თავი განმავითარე და ამის მიხედვით მივყევი და მერე მივხვდი, რომ კიდე რაღაც მაკლდა და ამ დანაკლისის შევსება უკვე ვცადე იმით, რომ რეგიონი დავტოვე, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, რომ რეგიონში კვირის 1/3-ს ისევ ვატარებ და უბრალოდ გამოცდილების მიზნით. არსებობს რამოდენიმე მიზეზი. მე მაგალითად გამოცდილების მიღების მიზნით მაქვს დატოვებული რეგიონი, დატოვებულ ბჭყალებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყოველი პარასკევი შაბათ კვირა ისევ ბრუნდები და ვაქცევ სოციალურ პროექტებს, ყურადღებას და იმ მცირე ბიზნეს საქმიანობას, რომელიც დაწყებული მაქვს. ყველაზე კარგი იქნება ახალგაზრდებს მოუწოდებ, რომ კი ბატონო, შესაძლებელია რომ დატოვოთ რეგიონები, მაგრამ არა უკეთესი მომავლის ძიებაში, არამედ უფრო მეტად ალბათ პატრიოტული განწყობები უნდა გქონდეს ამ დროს განვითარებული, რომ მიიღო გამოცდილება, უფრო მეტად დახვეწო და ის გამოცდილება, რომელსაც მიიღებ, ჩამოხვიდე და შენ რეგიონს გამოაყენო. თქვენ სამომავლო გეგმებზე რომ გვიამბოთ. როგორც აღნიშნეთ, ჩემი სამომავლო გეგმები ყველა უკავშირდება აბსოლუტურად რეგიონს, ჩემს ქალაქს, ჩემს სამცხე-ჯავახეთს. ამიტომ ვცდილობ ახლა მაქსიმალურად მივიღო გამოცდილება, მაქსიმალურად ჩავერთო უამრავ პროექტში, პროგრამებში, ავითვისო სხვადასხვა სფეროები, მივიღო უფრო მეტი განათლება, ცხოვრებისეული გამოცდილება და აუცილებლად დავბრუნდე ჩემს რეგიონში და ჩემს რეგიონს დავუთმო უფრო მეტი დრო. და სხვათაშორის ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც დავტოვე ჩემი ქალაქი, გადავედი თბილისში და მიწევს იქითკენ მუშაობა, უამრავი ახალი იდეა გამიჩნდა, უამრავ ადამიანს ვესაუბრე და ძალიან მოხარული ვარ, რომ ის იდეები, რომლებიც დღეს მაქვს უკვე და უკვე პროექტის სახით მალე ჩამოვაყალიბებ და დავწერთ, განხორციელდება ჩვენს რეგიონში და დარწმუნებული ვარ, რომ დიდი პოპულარობითაც ისარგებლებს და დავეხმარებ ჩემს რეგიონს, რომ უფრო მეტად განვითარდეს. ჩემი მომავალი გეგმები ისევ და ისევ ჩემს ქალაქს და ჩემს რეგიონს უკავშირდება. და ბოლოს, რა რჩევას მისცემდით ახალგაზრდებს თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე? ახალგაზრდებს მივიცევდი რჩევას, რომ არ დატოვონ თავის ქვეყანა, არამედ დარჩნენ ქვეყანაში, რადგან ქვეყანას ყველაზე მეტად ეხლა ვჭირდებით, ყველაზე მეტად ჭირდება გონება მახვილი ახალგაზრდები, ყველაზე მეტად ჭირდება პატრიოტიზმის სულით გაგუებული ახალგაზრდები და ქვეყანას ჭირდება ის ჯანმრთელი აზრი, რომელიც ჯანმრთელი აზრიც ჩვენ და სამწუხაროდ დღესდღეობით ქვეყანაში ძალიან ცოტაა. ამიტომ მოუწოდებ განვითარდნენ, მეტი დრო დაუთმონ კითხვას, მეტი დრო დაუთმონ
სხვადასხვა სოციალურ პროექტებში ჩართულობას, მეტით რომ დაუთმონ თავიანთ თავს, თავიანთ თავის შესწავლას, აირჩიონ თავიანთ პროფესიები, აირჩიონ ის სფერო, რომელიც სიამოვნებთ, გახდნენ იმ სფეროს პროფესიონალები და კიდევ ერთხელ არ დატოვონ ქვეყანა. არ დატოვონ იყვნენ იმ ქვეყნის შვილები, რომელიც ქვეყანაც მრავალი საუკუნის განმავლობაში სწორედაც იმ ახალგაზრდებმა და სწორედაც იმ კრეატიული გონებამახვილი და ინტელექტუალური ახალგაზრდების მოტანილია, როგორებიც იყვნენ აღარ ჩამოთვლილი უამრავი ეს ადამიანი, რომელიცაც დღეს ჩვენ ძეგლები გვიდგას და დღესდღეობით ვაკებთ, რადგან სწორედაც ისინი ხშირად საზღვარგარეთ იღებდნენ გამოცდილებას, ბრუნდებოდნენ ყოველთვისგან, სხვა ქალაქში მიდიოდნენ, ყოველთვის აკეთებდნენ უამრავ საქმეს და მოუწოდებ, რომ უბრალოდ მეტი დრო დაუთმონ ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობა ბიბი, რომ იყავით. ჩვენი გადაცემის სტუმარი, გისურვებთ წარმატებას და თქვენი მიზნების განხორციელებას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, რომ მომიწვიეთ თქვენთან გადაცემაში და ანალოგიურად ეკა, გისურვებთ წარმატებას და ძალიან დიდი სურვილი მაქვს უფრო და უფრო მეტი სიუჟეტი ვნახო და ჩვენი ქალაქის მოსახლეობა უფრო და უფრო ახლოს გავიცნოთ მათი საქმიანობები, მათი ყოველდღიური ცხოვრება და მეტად მოვისმინოთ მათი აზრი, რადგან დღესდღეობით ნამდვილად გვჭირდება ერთმანეთის მოსმენა. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ჩვენ მომავალ კვირას ახალი სტუმრით და ახალი თემით შევხვდებით. მადლობა, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.